დაუბრუნდით სტუდიაში, როგორც უკვე გითხარით, ლუის კეროლის შესანიშნავი არაჩვეულებრივი წიგნი ელისის საოცრებათა ქვეყანაში 150 წლისა. ამასთან დაკავშირებით დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ბატონი გიაგო კიელი მთარგნელი და ზურა ქარუმიძე მწერალი. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. კიდე ერთი პერსონაჟი ყავს. თუ მიცნეს, ეგ არის მთავარი. მთავარი ის არის. აბა, როგორ? ელენე ვარ კალენდაზე, ჩემო ძვირფასობა ყურადღებო არ შეგეშინდეთ. ეს მარტო დღეს ვიქნები ესე. დროებით ვიქნები და შენ ვინ ხარ? ელის. ჩვენ სხვადასხვა რეკლამის დროს საუბრობდით სტუმრებთან ერთად, რომ წარმოგვიდგენია რაღაც სტერეოტიპია, რომ ქერათმიანი ელისი და სულ არ არის ქერათმიანი, ხო? შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ შავგურევანიც იყო. ახლა ვიხსენებ ეს სწორედ. მე მგონი სწორედ, რომ შავგურევანი იყო. აი ასე. მეცახა, მაგრამ შავთმიანი. ჩვენ მე ფოტო მაქვს ნანახი პროტოტიპის პატარა გოგონასი, რომელიც არის ელისის თვითონ ლუის კეროლმა გადაუღო. კი ბატონო, თავად გადაუღო. ნამდვილად იქ ნამდვილად შეიმჩნევა, რომ არის შავგურევანი. ძალიან ბევრი წლის განმავლობაში თარგმნიდი ელის და უნდა აღინიშნოს, რომ თელ მსოფლიოში ძალიან ბევრი თარგმანი არის ამ წიგნის. ყველა მთარგმნელი აღნიშნავს, რომ ურთულესია სწორად გადმოსცე ის, რაზეც საუბრობს თავად მწერალი და ასევე თქვენ ერთ-ერთ ინტერვიუში ამბობთ, რომ 14 წლის ასაკში იყო პირველი შემთხვევა, როდესაც წაიკითხეთ და რაღაცა წარუშველი შთაბეჭდება დატოვა ამ წიგნმა თქვენზე. იმასაც ამბობთ, რომ შეიძლება სწორედ ამის გამო აირჩიეთ შემდეგ პროფესია. მართლა ესეთი გარდამტეხი იყო, ასე ვთქვათ, გარდამტეხი წიგნი იყო ეს თქვენს ცხოვრებაში? დიახ, რა თქმა უნდა, ეგრე იყო. ერთი მხრივ მე გამიმართლა, რომ ძალიან ადრეულ ასაკში არ წავიკითხე, იმიტომ რომ აი ეს 14 წლის ასაკი სწორედ ის არის, როცა უკვე ყალიბდება აზროვნება შენი პიროვნული სტილი. სად დავსვათ? აი მოდი ჩემს გვერდზე. თეთრი კუდრალი. და სწორედ ამ დროს მოახდინა ისეთი ღრმა შთაბეჭდება, რომელიც ადრეულ ასაკში ალბათ ასე არ მოხდებოდა. და ხო, რა თქმა უნდა, შემდგომ ეს ეგნე უკვე მთელი ცხოვრების მანძილზე გარკვეულწილად მსდევს თან და ჩემ თანაგზავრად იქცა. ხო, თითქოს ის წიგნია, რომელსაც ერთხელ წაკითხავ, შემდეგ წლების შემდეგ უბრუნდები. თქვენ შემთხვევაში როგორ იყო? აუცილებლად, მე ცოტა გვიან წავიკითხე პრინციპში, სტუდენტობის დროს წავიკითხე. შესაბამისად უფრო მომზადებული ვიყავი მთელი სიურეალისტური, ლოგიკური, მათემატიკური, ლინგვისტური თამაშებისაცვის და უზარმაზარი შტაბიჭდილება დატოვა. ახლა მე არ წარმოვადგენ ძალიან დიდ ლიტერატურს და ასე შემდეგ, მაგრამ პრაქტიკულად ყველა ჩემს ხსულებაში რაღაცნაირი გაელვება არის ელისიდან. გავლენა ერთგვარი? გავლენა არა, პერსონაჟი, ეპიზოდი, ძალიან, ну, აი პირდაპირ ეს ჩაისმის ეპიზოდიც და მაქვს გადმოქართულებული ჩაისმის ეპიზოდი, ну, ეს არის თარგმანი, ეს არის რაღაც თავისუფალი ადაპტაცია თამაში იმ თემებით, რომელთაც გაჯერებულია, აი თუნდაც ეს თავი, რომელიც მიმაჩნია სოფლო ლიტერატურის ერთ-ერთ საუკეთესო ნიმუშად. თავად თარგმანის პროცესი როგორი იყო? იქიდან გამომდინარე, რომ მართლა თითქმის 30 წელს განმავლობაში თარგმნით, ალბათ ეს იმას მიანიშნებს, რომ რთული. თქვენ ამბობთ ასევე ერთ-ერთ ინტერვიუში, რომ უნდა იყოს დასვენებული. დასვენებული უნდა ყოფილიყო ტვინი გონება, როდესაც მუშაობ ამ ტექსტზე. ეს წიგნი აგებულია მთლიანად თამაშზე, ფანტაზიაზე, ეს არის განყენებული იუმორი. ეს ესეთი იუმორი არ არის, რომელსაც ჩვენ შეჩვეული ვართ. ანუ ეს არ არის კონვენციური იუმორი, ეს არის დაფუძნებული აბსურდზე, რომელიც ინგლისელთათვის არის, როგორც აი დედის ძრძესთან ერთად ირგებენ ამ აბსურდს, ასე იზრდებიან. ხო, და აი თქვა, რომ ჩაის უფრაზე და თუ გვაქვს ჩვენ ძეც, სარძეში იქაც აბსურდია, დაწუნებული ვარ და ნონსენსი. ნონსენსი. ხო, ნონსენსი. ნუ მე გულისხმობ პრინციპში არალის ხაც ვაბრებ ამ შორის ამ შემთხვევაში. და ეს არის ძალიან რთული სათარგმნელი წიგნი, შეიძლება ითქვას, რომ არც ითარგმნება. და ამდენად საინტერესოა მასთან ურთიერთობა. იმიტომ რომ ალაგალაგ შენ რომ თარგმნო პირდაპირ რაც წერია იქ, მიიღებ მათანოსენს. დასაკვირველია. და საჭირო ხდება გარკვეული ეპიზოდების ხელახლა შექმნა, ასე ვქო, შენ საკუთარ ენაზე, იმ წესების გათვალისწინებით, იმ თამაშის წესების
მიღებით, რასაც თვითონ კეროლი ქთავაზობს. სხვათა შორის ჩვენ ბავშვობაში ისეთი სტერეოტიპი იყო, რომ ალისა საოცრებათა ქვეყანაში ასე ქონდა გაგონილი. ალისა არის რუსულის პირდაპირ გადმოტანა, ასე ვთქვა. ეს ჩვენთან შემოვიდა რუსულის თარგმანების მეშვეობით და გარდა ამისა სახელი ალისაც არსებობდა ზოგიერთ ადამიანს ერქვა ჩვენთან და ეს ალისა რუსეთში შემოვიდა ჩემი აზრით გერმანულის გავლენით და მე შემოვიდა ჩვენთან. ახლა ეს იგივეა თქვათ რომ ახლა მე მეკითხებიან რატომ ელისი და გონიათ რომ რაღაცას ორიგინალო. პასუხი მაქვს ამაზე რომ მარგარიტა ტეჩერია თუ მარგარეტ ტეჩერია. უბრალოდ მარტივა ჩემი ელისი. ციგნის მთავარ პერსონაჟს ქვია ელისი. და ქართულ ელისოსთან უკვა. და ასე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენოთ დარწმუნებული ვარ იცის მაყურებელო მაგრამ ბატონი გია 2015 წლის ლიტერატურული პრემია საბათი დაჯილდოვდა აი ამ წიგნის თარგმანისთვის. მაშინ გამოცემებზეც ვისაუბროთ, ალბათ გაქვთ ხომ რაღაც განსაკუთრებით საყვარელი ელისის გამოცემები, ასე ვთქვათ, რომელს გამოყოფდით, რომელია თქვენთვის ყველაზე მისაღები, იმიტომ რომ წლების განმავლობაში მართლა ძალიან ბევრი გამოცემა გამოიცა, სხვადასხვა და ილუსტრაციებიც განსხვავდებოდა და ასე შემდეგ. ნუ ალბათ ბატონი გია უფრო უკეთ მოგახსენებთ ინგლისურ გამოცემებზე, თუმცა თვითონ როგორც ხედავთ, ბატონი გია გაჩერდა იმ პირველი გამოცემის ვარიანტზე, ანუ ილუსტრაციებს გულისხმობ, დენიელის ილუსტრაციები, რომელიც თვითონ ლუის კაროლის დროს რომ გამოვიდა პირველი გამოცემა, მაშინ გააკეთა მან. მე უბრალოდ მინდა ახსენო, აღნიშნო, რომ აი ჩვენ ახსენეთ, რომ არსებობს რუსული თარგმანებიც, ხო? შესანიშნავი თარგმანია რუსული. რუსული დემუროვას თარგმანი, რამდენიმე რუსული თარგმანია, რომ არაფერი ვთქვა, ნაბოკოვის მიერ, ასე ვთქვა, მის სტილში გაკეთებულ ანია სტრანიაშვილი ეს. იყო ვლადიმერ ვისოცკის მიერ გაკეთებული ორდისკიანი ალბომი იყო თუ არ მეშლება. ალისა სტრანიაშვილიზე, სადაც ის ასრულებს თავის მიერ მუსიკაზე, აი ამ ლექსებს, რომელიც ასევე რუსულადაა თარგმნილი და ნუ იქაც ძალიან თავისუფალი მიდგომაა ამ ტექსტის მიმართ, რა თქმა უნდა, რუსულ რეალიებთან არის დაახლოებული ძალიან კარგი. როგორც ვიცი, სალვადორ დალისაც აქვს შექმნილი ილუსტრაცია, მე ნანახი მაქვს, მარტო ილუსტრაცია კი, ქანდაკებებიც კი აქვს გაკეთებული და მე ნანახი მაქვს ვენაში იყო ექსპოზიცია დალის მიერ გაკეთებული ქანდაკებებისა ელისის. ძალიან ეთქვას რომ ეს ილუსტრაციები თქვა ჩვენ საუკეთესოთა შორის დავასახელოთ დალის ილუსტრაციები მე ვერ ვიტყოდი ამას. თქვენ საყვარელი ილუსტრატორი რომელია? ტენიელს არაფერი არ შეიძლება, ეს არის კლასიკური ილუსტრაციები, რომელიც ალბათ ისევე მუდმივად სადამდეც იქნება კეროლის ტექსტი, იქნება ეს ილუსტრაციებიც და ესენი ერთად ქმნიან კიდევ უფრო მზარუშლ შტაბის დილემას. და ამძაფრებს შეიძლება ითქვას, ისეთ რაღაცნაირად ამთავრებს კიდევაც სურათს. გრავს. ბატონ გემა, ესეთი კითხვა მაქვს, როგორც დაანონსებული იყო უკვე 150 წლის ხდება ალისი ელისი საოცრებათა ქვეყანაში, ან ელისის თავგადასავალი საოცრებათა ქვეყანაში. და ამასთან დაკავშირებით ოქსფორდში ლეგენდის მიხედვით, სადაც პირველი მონახაზი, პირველი ესკიზი დაიბადა ამ ამბავის, გამოიმართება ჩაისმა, იქნება ისტორიების მოყოლა. ამ თემასთან დაკავშირებით ალბათ დარწმუნებული ვარ, იქ თითქმის ყველა გამოცემაც იქნება წარმოდგენილი და ადამიანებს შეეძლებათ ნახონ თუ რა ხდება. ანუ რამდენად მართალია, ვთქვათ, თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ თარგმნელი, როგორ წიგნის შეიძლება თქვას ქართული ვერსიის ავტორი, ეს ლეგენდა როგორ დაიბადა ელისის ამბავი? შორეს მე არ მეფიქრე იმის შესახებ თუ რამდენად მართალია ეს ამბავი. ეს ლეგენდა არსებობს, შეიქმნა. ის იმდენად ლამაზია, რომ მე მის რევიზიას არ მოვა. და ლეგენდა დარჩეს. ზოგია რომ ლეგენდა დარჩეს. ისა სრულიად წარმოსადგენია. ჩანაწერებშიც არსებობს და დღეც არის მითითებული, რომ ეს იყო 4 ივლისი. და ამასთან დაკავშირებით თქმის კიდევაც რომ შუადღე ივლისის შუადღე. არა. გაგანიეს ოქროს ოქროსავი შუადღე. ოქროსავი შუადღე. ქვეყანაში არ არის საბავშვო წიგნი, თუმცა თან ბავშვებისთვისაა. ხო შეგვიძლია რაღაცა ვისაუბროთ აი ამ თემაზე. ვისთვის არის? იმიტომ რომ ბავშვებისთვის ალბათ იმ ხრივ რომ რაღაც ფანტაზიის უსაზღრო ნაკადი შემოდის და განვითარების შესაძლებლობას იძლევა. უფროსებისთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ნიუანს აღმოვაჩენთ, რაც უფროს ასაკში უფრო გასაგები ხდება მკითხველისთვის. თქვენი აზრი როგორია ამასთან დაკავშირებით? საინტერესო. ანუ ეს ალბათ ყველაზე უფრო საინტერესო შეკითხვა ამასთან დაკავშირებით და ამ წიგნის მნიშვნელობაც ლიტერატურისათვის ამაში ჩანს, რომ ეს წიგნი არის, რა თქმა უნდა, ბავშვებისთვისაც
თავიდან ჩანაფიქრი ეს იყო ყოველ შემთხვევაში, თუმცა ბატონგიას თავისი მოსაზრება აქვს და ის ამას გეცვლით. და რა თქმა უნდა, ეს არის წიგნი ზრდასრული, მოწიფული და გამოცდილი ადამიანებისთვის, ლიტერატორებისთვის, მათემატიკოსებისთვის, ლინგვისტებისთვის, ფილოსოფოსებისთვის, მხატვრებისთვის, ყველასთვის. და რო გადახედო იმ ეპოქებს, რაც მოსდევს, აი ამ 150 წელს რო გადახედო, რაც მოსდევს მის გამოცემას, ხო, არ არსებობს ლიტერატურული რაღაც ეპოქა, რომელიც არ ინტერესდებოდეს ამ წიგნით და რაღაცას არიღებდეს იქიდან. აიღეთ უციანი ძმე მოდერნისტები, ჯოისი აქვს დატრიალებული რაღაცეები აქედან, ტომას ელიოტს. 60-იანი წლების ჰიპარიკული მოძრაობა რო ავიღოთ, იქაც ძალიან პოპულარულია და ძალიან მნიშვნელოვანია. ჯონ ლენონის ძალიან ცნობილი სიმღერა I am the walrus შთაგონებულია ამ წიგნით. აი ესეთი აბსურდიზმი, სიურეალიზმი იმ ეპოქისა საზრდოობდა ამ წიგნით. ანუ არასებს ეპოქა, რომელიც ამ წიგნისადმი არ იქნება რაღაც. ანუ ეს არის ძალიან ბევრი ინტერპრეტირების საშუალება, ძალიან ბევრი ინტერპრეტირების საშუალება. არის ძველი ოკეანე. აი საინტერესოა ბატონიკიას პასუხი. რომელი კუთხიდან შეხედა, იმიტომ რომ ანუ ამ ფილმიდან ეხაც აი ბოლო პერიოდის გამოსვლაში ფილმიდან ეკრანიზაციებზეც ძალიან მინდა რომ ვისაუბროთ, თუმცა მანამდე თქვენი პასუხი ძალიან საინტერესოა, ვისთვის არის უფრო მეტად ესტრა ეს არის ძალიან პრინციპში ძალიან მარტივი ბატ შეგმინდა გიპასუხოთ. ეს არის დაწერილი ელისისთვის და მისი ორი დისთვის. ვინაიდან ხშირად ურთიერთობდნენ ერთმანეთთან და ამ ბავშვებს ხოვეს ზღაპრის დაწერა და კეროლმა შექმნა კიდევაც ეს ზღაპარი. ეს არისო პროფესიონალი მწერალი, რომელიც ამ პურჩამდა ამ პროფესიით, არამედ უამბო თავის მეგობრებს ეს ზღაპარი და უამბო იმ ამბებზე, რომელიც მათთვის იყო ნაცნობი, იმ ოქსფორდ რეალიებზე. ანუ ეს არის ძალიან კამერული წიგნი თავისი ბუნებით. ანუ ეს არის სწორედ საინტერესო, რომ ეს კამერული წიგნი რომელიც შეიქმნა ძალიან ვიწრო წრისათვის, შეიძინა ასეთი გლობალური მნიშვნელობა. ისეთი მნიშვნელობა, რომ დღეს, როცა 150 წლისთავია უკვე, აი ყველა ერთმანეთს ასწრებს, რომ რაღაცნაირად ამ მოვლენას შეეხმიანოს, რაღაცნაირად, ესე იგი, ხო, რა ერთი ღონისძიება არის დაგეგმილი მთელ მსოფლიოში. ხო, მთელ მსოფლიოში. თქვენ არ წარმოიდგენთ რაოდენობის სტატიები წერება, ახლა რაოდენობის დადგმებია, თეატრალური, საოპერო, არ ვიცი. მე მაინტერესებს ეს კონკრეტული წიგნი, აი თქვენ რაც გითხეთ, რომელია საკიდან შეიძლება რომ თქვა ბავშვმა წაიკითხოს, არის თუ არა ეს ბავშვისთვის? რა თქმა უნდა, შეიძლება წაიკითხოს ბავშვმა 6-7 წლის ასაკიდან. სასურველია, მე მგონი მშობელთან ერთად ყველაზე კარგი ინტერესი. თუმცა შემდეგ წლების შემდეგ დაუბრუნდეს? რა, სასურველია, თვითონვე დაუბრუნდეს. თვითონვე გაუჩნდება მოთხოვნილება. ეკრანიზაციებზე დაიწყო ალექსმა საუბარი და ესეთი რეაქცია ჰქონდა ბატონო ზურაბ თქვენ. ეკრანიზაციები არ გვენდა, არ ეკრანიზაციები არ მithქვავს, მე ვთქვია ეს ბოლო ეკრანიზაცია. როა ტიმ ბატონი მე მე სწორედ მის ასე ვთქვათ სტილშია, რა ვიცი, მე მაინც და მაინც ახტასებული არა ვარი ეკრანიზაცია. ყველაზე მეტად რომელი ეკრანი? ძალიან გამარტივებულია, ძალიან გამარტივებულია. თუმცა პირველი ეკრანიზაცია მე როგორც ვიცი 1903 წელს იყო. თქვენთან გვაქვს საშუალება რომ თან ვაჩვენოთ კადრები. მოკლემეტრაჟიანი იყო საკმაოდ ეს ფილმი. ხო, სულ რამდენიმე 20 წუთს გრძელდებოდა როგორც ვიცი. ეს ერთ-ერთი საინტერესო ვერსია ჩემი აზრით, რომელსაც ბაჭია შენ ხარ, რომელიც ატარებს ამ ხასიათს რაღაცნაირად, ამ კარკო სიზმარეულ მომენტს ატარებს, რომელიც გაძლევს თეატრიკსთან. და ამ 8 წუთში გადმოცემულია ეს ყველაფერი. ჩემთვის ყველაზე საინტერესო არის ჩეხი რეჟისორი არის ესეთი ჯანს ვანკმაიერი. შეიძლება წარმოთქვის ვანკმაიერი. გერმანული წარმოშობის არის, რომელმაც გადაიღო ნახევრად ანიმაციური და ნახევრად ესე იგი სათამაშო ფილმი თუ როგორც ქვია. სადაც ხაზგასმულია ეს რომელიც არის ეს სურათი თუ გახსოვთ 2090-იან წლების სადღაცა ეს თანამედროვე ბავშვი თანამედროვე ზუსტად წელი არ მახსოვს მაგრამ იქ არის ეს სიურეალისტური მომენტები არის ძალიან გამძაფრებული და ძალიან საინტერესო და ეს თლიანად ეს სამყარო შექმნილი და უკვე თავისთავად ეს არის ერთი გარკვეული თვალთახედვა, რომელთაც რეჟისორმა აღიქვა ეს ნაწარმოები. რა შეეხება უკანასკნელ ეკრანიზაციას 2000 წელს გამოვიდა ეს ტიმ ბარტონის ფილმი, სადაც მთავარ როლს ასრულებს ჯონი დეპი.
ჩვენთვის ეს დიდი მიღწევა არის. არელოდით, არა. ვიზუალური სანახაობა. ესეთი თავისთავად ხმალა მოღებული ელისი, რომელიც ებრძვის უჩხულებს ის ესეთი ნონსენსია, მაგრამ არა ის ნონსენსი, რომელიც ნონსენსი. სხვათა შორის, სწორედ ამ ფილმის შემოსავალმა 1 მილიარდ დოლარზე მეტ მიაღწია და ოსკარის 3 ნომინაციაში მიიღო მონაწილეობა, ორში გაიმარჯვა. ეს არის საუკეთესო მხატვრული გაფორმება და კოსტუმების საუკეთესო დიზაინი. აი საინტერესო რა ხო უკვე მეტყოლებს რაში გაიმარჯვა. არა, კონცეფცია ისეთი ორიგინალური და ორიგინალური და იყო შეშურული კატა მომეწონა ერთადერთი. კატა კარგად იყო, კარგად. კატა ისეთი პერსონაჟია, რომ მას ვერ გააფრჩეთ. ჩვენ საუბრობთ, რომ წლების განმავლობაში ლუის კეროლის წიგნის გავლენა იგრძნობა არამხოლოდ ლიტერატურაზე, არამედ სხვადასხვა სფეროზე, ხომ რაღაცა რა შეიცვლებოდა, რომ არ ყოფილიყო ლუის კეროლი, რაღაცა შეგვიძლია ვთქვათ, რომ და ელისი რა თქმა უნდა, რომელიც GDS ესეთი შეკითხების დასმა ალტერნატიული ისტორიის შესახებ გამოხდებოდა, რა ყოფილიყო. საინტერესო არ არის შეიძლება. ეს რაღაცა თემაში მიიღო მონაწილეობა. კი ბატონო, პეპლის ეფექტი, რომლის ავტორი და წამყვანი არის გიორგი კალანდაძე. ხო, რა ვიცი, რა იქნებოდა გია რა. გახარიცებოდა ჯერ ერთი ბავშვის სამყარო. ნონსენსი ჟანრს რა. ძალიან დიდი ციგნი მოაკვდებოდა სოფლიო ლიტერატურულ საგანძურს. ძალიან ბევრი ავტორი დაკარგავდა შთაგონებას. დაკარგავდა შთაგონების წყარო, ძალიან ბევრი კინორეჟისორი, ძალიან ბევრი კომპოზიტორი, ძალიან ბევრი მხატვარი. აი ეს იქნებოდა, გაღარიბდებოდა. გაღარიბდებოდა. მე რას დავამატე? მე გეტყვით, ძალიან ბევრი ფილოსოფოს არ ეკნებოდა საშუალება იმისა, რომ რაღაცა ილუსტრაცია იყო თავისი ძალიან ჩახლართული აზრისათვის. აი ჟილ დელიოზ ეგეთი ფილოსოფოსი იყო მეოცე საუკუნის პოსტსტრუქტურალიზმის და პოსტმოდერნის ან ისეთი ფიგურა და ის თავის ციკში საზრისის ლოგიკა მაგალითად ხშირად იყენებს ელისიდან რაღაც რაღაცებს. ბატონო კი თქვენი ეს აბსოლუტურად ეთახმები ზურას რას თქვა, მართაც ეგრე იქნებოდა. მაგრამ ახლა მეორე მხრივ სხვა თვალით რო შევხედოთ, ლუის კეროლი იმდენად ამოვარდნილია თავისი ესე იგი ეპოქის ლიტერატურული ცხოვრებიდან, მიმდინარეობდა, ანუ აი ეს მეინსტრიმული ხაზი, რომელიც მიმდინარეობდა, შენ რო აიყო და მოვაშორო ლუის კეროლი, ამით მთლიანად ლიტერატურულ როლს არაფერიც არ დაკლებული. ვერავინ ვერ შენიშნავდა მას, იმიტომ რომ ეს ფაქტურად ეს იყო რაღაცა შემთხვევითობა, რომელიც უბრალოდ გაჩნდა იმ მომენტში, რასაც ძალიან ცოტა რამ განაპირობებოდა, მე ვფიქრობ, არა, ნუ კი ქონდა იქ რაღაცა ეს ნერსერი რა, რაღაცა ეს ნონსენსის ეს ხო, მაგრამ თავისთავად ეს იყო ეს თითქოს უცებ გაჩენილი რაღაცა, რაც რომ წარმოვიდგინოთ რომ არისო, არა, რაღაცნაირად აი ეს ჯაჭვი არ გაწყდებოდა, რა თქმა უნდა, მეორე რამ გაღარიბდებოდა, მაგრამ ეს ეხლა კადრები გადიოდა, ანიმაცია იყო, ელისის დისნეიმ გადაიღო. აი ჩვენთვის ალბათ ყველაზე საყვარელი მაინც ჩემთვის პირადად ყველაზე საყვარელი არის. თქვენი მოსაზრება მაინტერესებს, რამდენად მოგწონთ თქვენ? მე არ მომწონს მაინც და მაინც. ანიმაციაში. მე პრინციპში მომწონს ველო, ფლატ ესე კრიტიკულად არ მიუღია. კიდევ ერთი ამერიკული ვერსია მე მგონი და ანიმაციის? არა, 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 ფილმია. ფილმია 1990-იან წლებში გადაღებული, ის საკმაოდ სიმპათიური. ინგლისური ხოცე ხო არა, ინგლისური სატელევიზიო ვერსია არის, ერთ ერთი და ხო, ის საკმაოდ სიმპათიური, გიჟმეკუდეს იქ თამაშობს ასე ძალიან ცნობილი ამერიკელი მსახიობი, ეხლა ვერ ვიხსენებ მის. ეს რომელი წლის არის? 90-იანი. ეს არის ხა, ეს 51 წლის ფილმია, მე მგონი. მე რა თავისთავად გაკეთებული რა თქმა უნდა უმაღლეს დონეზე, მაგრამ აი ეს ცოტათი გამარტივება, გაკარიკატურება ამ პერსონაჟების, ეს გასაყვარლება, ასე ვთქვათ, ხო, აი ეს მომენტი არ მოწონს. ნუ ის ხა ის უშუალოდ მარტო ბავშვების თვის და მარტო დისნეის ასე ვთქვათ სტილისტიკის თვის. ხო, ვთქვათ ხა ბემბის და ეს ესთეტიკა ერთ ეგევე არ არის და აი ამიტომ არ მოწონს. თორე თავისთავად მაღალი დონის ნამუშევარია. კი, ნამდვილად. ისე მარტო წიგნით რო დარჩენილიყო ამდენად ისეთი პოპულარული არ იქნებოდა, როგორ ფიქრობთ? არა, როგორ არ იქნებოდა. იქნებოდა, მაგრამ მაინც რაღაცა გაცოცხლებული არიან ეს. ძა იმდენად დიდი მნიშვნელობა. იმდენად პოპულარული გახდა თავიდანვე 1903 წელს, როგორც კი კინემატოგრაფი ჩამოყალიბდა. მაგრამ ეს კადრები შეიძლება ის ის გადაიღეს, გადაიღეს. ინტერნეტის გარშე წარმოუდგენელი იქნებოდა ეს წიგნიც და მისი ეკრანიზაცია იმაზე. მე მინდა ჩვენს მოზარდებს მიმართოთ იმ
ადამიანებს, ვისაც ჯერ არ აქვს დაკითხული ელისა ოცრება და ქვეყანაში, რატომ უნდა წაიკითხონ და რას აღმოაჩენენ ისინი? რატომ უნდა წაიკითხონ ხო ფილმის ზურამ? ისეთი კითხვა დაამატა უფრო სწორად ალექსმა, ჯერ ფილმი ნახონ თუ ჯერ წაიკითხონ? რა თქმა უნდა, ჯერ ფილმს იმდენად არაფერი საერთო არ აქვს, იქ ძან კარგი, აი გაგები. ყველაზე კარგი ეკრანიზაციაა, კი. შეიძლება არ აქვს, აუ წაიკითხო, აუ სიმაც უნდა წაიკითხო. ჯერთი იმიტომ რომ უდიდეს სიამოვნებას მიიღებენ ქართულ თარგმანსაც თუ წაიკითხავენ ქართული თარგმანიდან, ნუ ორიგინალს თუ წაიკითხავენ მით უმეტეს, უდიდეს სიამოვნებას გაივარდიშებენ ფანტაზიას, გაივარდიშებენ წარმოსახვას, თავისუფლების ძალიან დიდ მუხს მიიღებენ ამ გაგებით, ესე იგი წარმოსახვის თავისუფლებასაც ქვია და თავისუფალი თამაშის ძალიან დიდ ენერგიას და მუხს მიიღებენ. მე მითქვამს კიდევაც, რომ შეიძლება სკოლის სასკოლო პროგრამაშიც კი შეიტანო რაღაც ნაწყვეტები თავისუფალი აზროვნებისა და თავისუფალი თამაშის რაღაც უნარჩვევები, რომ ჩამოუყალიბდეს მოზარდს და შემდგომში უკვე საზოგადოებაში უფრო ტოლერანტი და უფრო მოხნილი იქნება, რა თქმა უნდა, ამ წიგში ამის მუხტი არსებობს. უდაოდ უნდა წაიკითხონ და რა თქმა უნდა იმასაც ვეწყვი რომ მათ უდიდესი სიამოვნება ელოდებათ. იმიტომ რომ თან თუ აქამდე არ უნდა მოეკლოთ ეს სიამოვნება. ასეთი კარგი ქართული თარგმანი. ძალიან კარგი. ბატონო, კი თქვენი შეჯამება ის მინდა გვახსენოთ რომ მანამდე იყო ერთი ქართული თარგმანი. კი, იყო ნამდვილად. მაგრამ ის იყო მხოლოდ ელისის საოცრებათა ქვეყანაში. ის იყო პიონერი. ის იყო ფაქტობრივად პირველი. ის პირველად შეჭიდა და პირველი წიგნი თარგმნა მან. ხო და ბატონო, კი თქვენ უნდა გთხოვოთ რაღაცა შეჯამება ერთ გვარი. რა ვიცი მე იგივე ამ შეკითხვას უპასუხებდი და ვიტყოდი რომ უნდა ვიკითხოთ ესეთი წიგნები, იმიტომ რომ ეს ბავშვობიდან ჩვენს ბავშვებს მიაჩნევს სრულიად განსხვავებულ აზროვნებას. მე ვიტყოდი აი დღეს ვაპარაკობ ჩვენ ევროპულ აზროვნებას. ეს არის სწორედ ევროპული წიგნი. და რატომ არის ევროპული წიგნი? იმიტომ რომ ის თავისთავად არაფერს არ გვასწავლის. არანაირი დიდაქტიკა შეგარ არის. აქ არის ხოლმე ის, რაც ისთვისაც შეიქმნა ლიტერატურა, ხო? ლიტერატურა სიტყვა რაზე გველაპარაკება, ხო? ასოებით, თქვა გერებით, სიტყვებით თამაშზე. ეს არის სწორედ ლიტერატურა ევროპული გაგებით და აი ამ წიგში არის ეს ყველაფერი წარმოდგენილი ძალიან დიდი დოზებით, ასე ვთქვათ, თავისუფლება, სიტყვით თამაში, ცნებებით, ციფრებით, ყველანაირი თამაში. და თამაში არის ის, რაც ბავშვს ყველაზე მეტად სჭირდება, ხო? რომ და არა მარტო ბავშვს. და არა მარტო ადამიანს მოთამაშეს. ხო, თუ შეინარჩუნებს მოწებულ ასაკში ამ ბავშვობას, რა თქმა უნდა, საცა უკეთესო იქნება. ძალიან დიდი მადლობა ასეთ საინტერესო საუბრისთვის და იმისთვის, რომ გამოგზაურეთ ჩვენ ცელისთან ერთად საოცრებათა ქვეყანაში. დიდი მადლობა რეკლამის დრო, თუმცა სანამ რეკლამაზე გავალთ, დიდი მადლობა მინდა ვუთხრა დადუს სახლს, რომელმაც მოგვა მარაგას დილამაზი კოსტუმებით, რომელმაც გამოგვიგზავნა ასეთი მშვენიერი კურთხელი და ასეთი მშვენიერი აჭერო იდგა, რომელიც ჩვენ სტუდიაშია. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრებს. დიდი მადლობა. დაუბრუნდებით რეკლამის შემდეგ დაბალობთ.